მოგესალმებით. ბათუმში საკონსტიტუციო სასამართლოსთან საპროტესტო აქცია გრძელდება. გესმით ალბათ მუსიკის ხმა, რომელიც ისმის პარალელურად ჩვენს ლაივში. არ ვფიქრობთ, რომ ეს აქციის მონაწილეების მიერ არის ჩართული რაიმე მუსიკა. ისმის ევროპის მოედნიდან, სადაც შეკრებილები არიან ძირითადად საჯარო მოხელეები, რაც ვნახე რამდენიმე წუთის წინ გამოვიარე ევროპის მოედანთან და როგორც ვნახე, საჯარო მოხელეები არიან ძირითადად შეკრებილები და მართავენ ფესტივალ განდაგანას ევროპის მოედანზე. დამონტაჟებულია სცენა ამ ფესტივალის ფარგლებში და სადაც სხვადასხვა ნომრებს ასრულებენ მუსიკალური შემსრულებლები. გუშინ იქ იმყოფებოდა მთავრობის თავმჯდომარე თამაზაშვილი, მასთან მივიდა ბათუმელების ჟურნალისტი კითხვების დასასმელად, თუმცა სულხან თამაზაშვილმა არ ისურვა პასუხების გაცემა და ტერიტორია დატოვა, ვიდრე დაცვა არ აძლევდა საშუალებას ჩვენს ჟურნალისტს, რომ გადაადგილებულიყო თავისუფლად, მისულიყო მასთან ახლოს და დაესვა კითხვები. რამდენადაც ვიცი და ბათუმელების მიერ გადაღებულ კადრებშიც ჩანს, სულხან თამაზაშვილი იქ იმყოფებოდა ოჯახთან ერთად, ისევე როგორც აჭარის არალეგიტიმური მთავრობის სხვა წევრები იქ იმყოფებოდნენ, ასევე უმაღლესი საბჭოს წევრები იმყოფებოდა, უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე დავით გაბაიძე. როგორც ხედავთ, მიუხედავად იმისა, რომ საპროტესტო აქციები გრძელდება უკვე მე-300 დღეა, რაც ბათუმში იკრიბებიან სხვადასხვა ჯგუფების წარმომადგენლები, საინიციატივო ჯგუფების წარმომადგენლები, სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლები, აქტივისტები, სტუდენტები და მათი მოთხოვნა არის იგივე, რომ გადადგეს არალეგიტიმური მთავრობა. პარალელურად არ იმჩნევს მთავრობა მოთხოვნას და მართავს ღონისძიებებს, სხვადასხვა დღესასწაულებს თუნდაც ბათუმში. ასეთი ორი რეალობა გვაქვს ქვეყანაში. ასევე მინდა გითხრათ, რომ საერთოდ არ იგრძნობა რაიმე სამზადისი ქალაქში არჩევნებთან დაკავშირებით, თუ არ ჩავთვლით ოცნების ბანერებს, რომლებიც არის გამოფენილი ქალაქში, სხვადასხვა ქუჩაზე, ძირითადად დიდ ბილბორდებზეა გამოფენილი მერობის კანდიდატის ბანერები. ჩვენ ევროპის მოედანზე რამდენიმე წუთის წინ ვნახეთ სტენდები, რომლებიც არის დამონტაჟებული კანონის შესაბამისად, იმისთვის, რომ არჩევნებში მონაწილე პარტიებმა გამოიყენონ ეს სტენდები და გამოაკრან მათი სააგიტაციო მასალა, თუმცა ეს სტენდებიც არის თავისუფალი, ფაქტობრივად არც ერთ პოლიტიკურ პარტიას ისინი არ გამოუყენებია და როგორც გამოკითხულთა უმრავლესობა ბათუმის ქუჩებში აფიქსირებს ამ ვიდეოებს თქვენ ნახავთ ბათუმელებზე, მოქალაქეები აფიქსირებენ, რომ ისინი სერიოზულად არ უყურებენ ამ არჩევნებს, რადგან ქვეყანაში არის პროტესტი, უკვე 300 დღე გავადღეს ამ საღამოს, როცა მოქალაქეები აჟღერებენ ერთსა და იმავე მოთხოვნებს, გადადგეს არალეგიტიმური მთავრობა, რადგან ისინი არ ცნობენ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგებს. მიუხედავად იმისა, რომ არჩევნები ელექტრონულად ჩატარდა საქართველოში 2024 წელს პირველად, ეს იყო პრობლემური არჩევნები. პირველი და მთავარი იყო ის, რომ დაირღვა ფარულობა, გასაფერადებელმა მელანმა გაჟონა, როგორც იცით, ახალი წესით არ შემოუხაზიათ მოქალაქეებს თავისი არჩევანი, პირიქით გააფერადეს და დაფარებული ფურცლის მიუხედავად ძალიან კარგად ჩანდა და მარტივად შეიძლებოდა იმის მიხვედრა, ვისზე გააკეთა მოქალაქემ არჩევანი, რაც არის ყველაზე მთავარი კონსტიტუციით დასული უფლების, ფარულობის უფლების დარღვევა. სწორედ ამიტომაც მოქალაქეები არ ცნობენ ამ არჩევნებს, უნდობლობას უცხადებენ ოცნების ხელისუფლებას და მოითხოვენ, რომ გადადგეს არალეგიტიმური მთავრობა და ჩაინიშნოს ხელახალი საპარლამენტო არჩევნები. ასევე ერთ-ერთი და მთავარი მოთხოვნა არის გათავისუფლდნენ სინდისის პატიმრები.
ასევე ვიდრე გადავიდოდეს სხვა საკითხზე, მინდა გითხრათ, რომ დღეს საღამოს გავრცელდა ელენე ხოშტარიას წერილი საპატიმროდან, მოგეხსენებათ, რომ ის არის დაკავებული. Რატომ დააკავეს ელენე ხოშტარია? იმის გამო, რომ მან მეგი იდიასამიძის მხარდასაჭერად წარწერა დატოვა კალაძის ბანერზე, რის გამოც ის დააკავეს და სხვისი ქონების დაზიანებას ედავებოდნენ. შემდეგ მას 5000 ლარიანი საპატიმრო გირაო შეუფარდეს, თუმცა ელენე ხოშტარიამ ეს თანხა არ გადაიხადა. რაც შეეხება მეგი დიასამიძეს, მელიქიშვილის გამზირზე თბილისში კალაძის შტაბთან, ერთ-ერთ შტაბთან გამოფენილია კალაძის 2 დიდი ზომის ბანერი. ამ ბანერზე გააკეთა მეგი დიასამიძემ წარწერა აქციის დროს. სხვათა შორის აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს წარწერა მალევე წაშალეს, შესაბამისად მნიშვნელოვანი ზიანი არ დაფიქსირებულა, მიუხედავად ამისა მეგი დიასამიძე დააკავეს და შემდეგ ის დააჯარიმეს. მეგი დიასამიძე 2 დღე იყო დაკავებული, მას შემდეგ კი რაც მოსამართლემ გადაწყვეტილება მიიღო და ის დააჯარიმა, მეგი გაათავისუფლეს. სწორედ მეგის მხარდასაჭერად, სოლიდარობის ნიშნად დატოვა ელენე ხოშტარიამ წარწერა იგივე შტაბთან, კახა კალაძის იგივე ბანერზე, სააგიტაციო მასალაზე. ახლა მინდა გითხრათ მზია ამაღლობელზე, ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებელი ჟურნალისტი, მედია მენეჯერი მზია ამაღლობელი, რომელიც 8 თვეა უკანონო პატიმარია სახაროვის პრემიის ნომინანტებს შორის დაასახელეს დღეს 23 სექტემბერს ბრიუსელში ევროპარლამენტში გამართულ ღონისძიებაზე. წელს სახაროვის ფინალისტები არიან მზია ამაღლობელი, ბუდაპეშტის პრაიდი, კონფლიქტის ზონებში მოღვაწე ჟურნალისტები და ჰუმანიტარული დახმარების მუშაკები, პალესტინის პრესის ასოციაცია, პალესტინის წითელი ნახევარმთვარის საზოგადოება და გაეროს დახმარებისა და სამუშაოების სააგენტო პალესტინა. და სხვები. 16 ოქტომბერს ცნობილი გახდება სახაროვის პრემიის 3 ფინალისტის ვინაობა, ხოლო 2025 წლის დეკემბერში სტრასბურგში ევროპარლამენტის პლენარულ სხდომაზე გაირკვევა, ვის გადაეცემა წელს პრემია. რუსი მეცნიერისა და დისიდენტის ანდრეი სახაროვის პრემია ყოველწლიურად გადაეცემა იმ პირს ან ჯგუფს, ვინც საკუთარი საქმიანობა მიუძღვნა ადამიანის უფლებათა და აზრის თავისუფლების დაცვას. ეს პრემია ევროპარლამენტის მიერ ყოველწლიურად გაიცემა 1988 წლიდან. ეს არის უმაღლესი ევროპული ჯილდო ადამიანის უფლებებისადმი ერთგულებისა და მუშაობისთვის. ეს ალბათ მათაც უნდა გაიგონ კარგად, ვინც დღეს წერდა ქიმიკით ამ საკითხთან დაკავშირებით. როგორც ხედავთ, ისევე როგორც გრძელდება საპროტესტო აქცია ბათუმში, ასევე გესმით ხმა ევროპის მოედნიდან მუსიკის ხმა. იქ ბათუმის მერია და კულტურის სამინისტრო, არალეგიტიმური მთავრობის კულტურის სამინისტრო ფესტივალ განდაგანას მართავენ და სწორედ იქედან მოდის მუსიკის ხმები. ასევე მინდა გითხრათ, რომ რუსული კანონის საქმეზე სხვადასხვა ორგანიზაციამ სტრასბურგში ინფორმაცია წარადგინა. არასამთავრობო ორგანიზაციებმა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში წერილობითი კომუნიკაცია წარადგინეს. ამის შესახებ ინფორმაცია დღეს საიამ გაავრცელა. საიას ცნობით ორგანიზაციებმა სასამართლოს მიაწოდეს დეტალური ინფორმაცია რუსული კანონის მიღების შემდგომ გაუარესებული მდგომარეობის, არასამთავრობო და მედია ორგანიზაციების შემზღუდველი ახალი კანონის მიღების, მათი რეპრესიული აღსრულების და სამოქალაქო ორგანიზაციების დევნის ერთიან პროცესზე. აი ამ ანგარიშში, რაც მიაწოდეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა, როგორც ვიცი, დეტალურად არის აღწერილი თუ როგორ გართულდა
ვითარება პრესისთვის და სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, მედია ორგანიზაციებისთვის საქართველოში. რუსულ კანონზე და მის მიერ გამოწვეულ მძიმე შედეგებზე საჩივრით ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს 16-მა მედია ორგანიზაციამ, 120-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ და 4-მა ფიზიკურმა პირმა 2024 წლის 17 ოქტომბერს მიმართა. სასამართლომ საქმის განხილვა უპრეცედენტოდ მოკლევადაში დაიწყო, რის შემდეგაც საქმის განხილვა ახალ ეტაპზე გადავიდა. სასამართლომ უკვე მიიღო სახელმწიფოს პასუხი საჩივართან დაკავშირებით. შემდეგ ეტაპზე იუსტიციის სამინისტროს კვლავ მოუწევს წერილობითი მოსაზრების სასამართლოში წარდგენა და მომჩივნების წერილობით არგუმენტაციაზე პასუხის გაცემა. არასამთავრობო და მედია ორგანიზაციები ასევე ფიზიკური პირები სტრასბურგის სასამართლოში დაობენ, რომ რუსული კანონი არღვევს ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციით დაცულ გაერთიანების თავისუფლებას, გამოხატვის თავისუფლებას, პირადი და ოჯახური ცხოვრების დაცულობის უფლებას და ასე შემდეგ. სასამართლომ საქმე წარმოებაში ყველა მუხთან მიმართებით მიიღო. შეგახსენებთ, რომ ბათუმში საკონსტიტუციო სასამართლოსთან შეკრებილები არიან აქციების მონაწილეები, რომლებიც უკვე მე-300 დღეა, რაც აქ იკრიბებიან და აჟღერებენ მტკიცედ თავიანთ მოთხოვნებს, რომ უნდა გადადგეს არალეგიტიმური მთავრობა. ისინი არ ცნობენ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგებს. შესაბამისად არ მონაწილეობენ 8 პარტია, როგორც იცით, არ მონაწილეობს თვითმმართველობის საპარლამენტო არჩევნებში. ოპოზიციიდან მხოლოდ 2 პარტია ატარებს წინასაარჩევნო აგიტაციას, ეს არის ლელო და გახარია საქართველოსთვის. ასევე მინდა გითხრათ მოკლედ იმის შესახებ, თუ რა დაწერეს მზიამაღლობელის ადვოკატებმა სააპელაციო საჩივარში, რომელიც უკვე წარდგენილია სასამართლოში. სასამართლომ განაჩენში დამალა და არ მიუთითა დაცვის მხარის მიერ სასამართლოზე გამოკვლეული მტკიცებულებები აღნიშნულია სააპელაციო საჩივარში მზიამაღლობელის საქმეზე. მზიამაღლობელის საქმის ადვოკატები საჩივარში დეტალურად აღწერენ, როგორ დამალა მოსამართლე ნინო სახელაშვილმა კონკრეტული მტკიცებულებები, რაც ადასტურებდა ბრალდების აბსურდულობას, ასევე იმას, თუ როგორ არღვევენ კანონს თავად პოლიციელები. მეტიც სააპელაციო საჩივარში პრაქტიკულად ლაპარაკია იმაზე, რომ მოსამართლემ მოსამართლეობაზე უარი თქვა, მან შეფასების გარეშე დატოვა მტკიცებულებები. წაგიკითხავთ ციტატა, საინტერესო იქნება, ვფიქრობ თქვენთვისაც. ყველა მტკიცებულებას ტოვებს ყოველგვარი შეფასების გარეშე და განაჩენის დასაბუთებით ნაწილში არ უთითებს გაიზიარა თუ არა, ან რატომ არ გაიზიარა ბრალდების რა მტკიცებულებამ დაარწმუნა, რომ დაცვის მტკიცებულება არ იყო სარწმუნო და არც იმას უთითებს, რომ ჩვენს მიერ წარდგენილი რომელიმე მტკიცებულება ვერ აკმაყოფილებდა მტკიცებულებათა შეფასების რომელიმე სტანდარტს. აღნიშნულია სააპელაციო საჩივარში და ასევე მოკლედ შეგახსენებთ მზიამაღლობელზე. მზიამაღლობელი გამოცემა ბათუმელებისა და ნეტგაზეთის თანადამფუძნებელი და დირექტორია. ის 8 თვეზე მეტია უკანონო პატიმრობაშია. მზიამაღლობელს სილის გაწვნის გამო პროკურატურა პოლიციელზე თავდასხმას ედავებოდა. 2025 წლის 6 აგვისტოს ბათუმის საქალაქო სასამართლომ ბრალდება გადააკვალიფიცირა პოლიციელისთვის წინააღმდეგობის გაწევის მუხლზე. მზიამაღლობელს 2 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. მზიამაღლობელის ინტერესების დამცველმა ადვოკატებმა იურიდიული კომპანია ლაბის უფროსმა პარტნიორმა მაიამ წარიაშვილმა, საიას იურისტმა ჯუმბერ ქათამაძემ და გიორგი ხემშიაშვილმა სააპელაციო სასამართლოს 2025 წლის 4 სექტემბერს მიმართეს. ასეთი ვითარებაა საკონსტიტუციო სასამართლოსთან. აქ რჩებიან აქციების მონაწილეები. ასევე აქ საკონსტიტუციო სასამართლოს კედელზე გამოსახული აქვს
ელექტრონული ბანერი, მე ახლა გაჩვენებთ ამ ბანერს. აი ასეთი არის საკონსტიტუციო სასამართლოზე გამოხატული ბანერი 41 ქართული ოცნება წერია ზედანაწილში და მიწერილი არის აქტივისტების მიერ რუსული ოცნება ეს წარწერა და ელექტრონული ბანერი მას შემდეგ გააკეთეს აქ აქციის მონაწილეებმა როცა იგივე წარწერის გამო კახაკალაძის ბანერზე დააკავეს მეგიდია სამიძე ბათუმელი აქტივისტი მეგიდია სამიძე სტუდენტია და ის აქტიურად არის ჩართული საპროტესტო აქციებში. როგორც ხედავთ, აქციის მონაწილეები აქ არიან და აგრძელებენ პროტესტს ბათუმის საკონსტიტუციო სასამართლოსთან. მე ახლა შევეცდები, რომ გავესაუბრო მათ და გავიგო დღეს რა განწყობებით არიან ისინი მოსული, როგორია მათი შემართება საპროტესტო აქციების მესამასე დღეს. ჯემალ, შენ მინდა რომ ჩაგვერთო ბათუმელების ლაივში. მოულოდნელად კი მოგერიქი ბოდიში, მაგრამ მგონი მზად ხარ რომ გვითხრა როგორი განწყობა გაქვს დღეს, მესამასე დღეს. დღეს ელენე ხოშტარია გამოაგზავნა წერილი, სადაც წერდა რომ აი ამხნევებდა თითქოს აქციის მონაწილეებს, ეუბნებოდა მათ რომ აი გვეუბნებოდნენ რომ მალე დაიშლებით, მალე აღარ იქნებით, მიუხედავად ამისა პროტესტი გრძელდება და ბათუმში მგონი თანდათან კიდევ უფრო ემატება ხალხი. როგორ ფიქრობ, როგორ უნდა გაგრძელდეს ეს ბრძოლა? როგორც გრძელდება ეს ბრძოლა, ისე უნდა გაგრძელდეს, ანუ აუცილებლად უნდა გავაგრძელოთ პროტესტი და უნდა გქონდეს პირდაპირ რეჟიმის წინააღმდეგ, ანუ ჩვენ თუ ერთი ადამიანის რო აქ უკვე აღარ დადგება და აღარ დამოვა, ეს იმას ნიშნავს, რომ უკანა გადავაბარეთ ამ რეჟიმს და დავმემდრეთ არ შეგვებული ვარ დაფარების უნდა. ანუ არ ვაპირებ შეგვებას, ანუ 300 დღე ყოველ დღე თითქმის ყოველ დღე მე დავდივარ აქ და გადისაკ ერთმანეთს ვერ ნაცვლებით და დავიცი ის ქარცეცხლი რაც ჩვენ გულში ტრიალებს იმის გამო რაც ხდება ჩვენს გარშემო ამ ქვეყანაში რამდენი უსამართლობაც ხდება ეს ხდება პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური თუ ასე შემდეგ ეკოლოგიური არასოდეს არ განადგება მე ჩემს თავზე ვარ პასუხისმგებელი რასაც ვამბობ იმიტომ რომ ჩემთვის ყველა ეს ამბები არის მნიშვნელოვანი და სენსიტიური როცა ამდენი ცუდი რამე ხდება ქვეყანაში კარგსაც ხედავ რა თქმა უნდა მაგრამ ახალ ამბებს ცუდი ამბები აკეთებს იმის ფამინდა რომ მადლობა. ჯემალ კახიძე, ერთ-ერთი აქტივისტი, საუბრობდა ბათუმელების ლაივში. აქ ხედავ ახლა ბათუმის საკრებულოს წევრს თუ არ ვცდები და მინდა ვთხოვო რომ ჩაგვერთოს ბათუმელების ლაივში. თავრობა ერთი მხრივ არ იმჩნევს პროტესტს, აი ახლაც როცა აქ ვართ საპროტესტო აქციაზე, აღწევს ხმები ზეიმის ევროპის მოედნიდან, ხშირად არის დამოკიდებულება, რომ მალე დაიშლებით, ბევრი არ დარჩა და რაღაც ასე შემდეგ. როგორ ფიქრობ, როგორ უნდა გაგრძელდეს ეს ბრძოლა? ხშირად ვიძახდა ყოველთვის მათ შორის და ყველა ქართველების წევრი რომ ძალიან მალე წლებში ერთგვარად დაიშლებით 10 კაცი რაღაცა სულ ეგეთი ნარატივით გამოდიოდნენ და სულ ვეუფრებოდნენ რომ აი არაფერი არ არის ეს მაგრამ აი ხედავთ რომ მესამეზე თქო უკვე მაგითას ხალხი ფილმში დგას ხალხი და უწყვეტი აქცია მაინც მიმდინარეობს მაინც ქართული ხალხის გამოძიების დასრულება ეს ყველაფერი მე ჯერა ამის და თავადაც იციან ამ ყველაფრის თავსიჯერებად თითქოს რომ გამოდიან და ამბობენ რომ და ესე რომ დასრულდეს მაგრამ არ დასრულდება ხალხი დაიმართებს ბიზნესის მოშოვა და დაიჯება თორმეტი ბატონო სამართლებრივი და თანხმობის ჩამოყალიბება ერთ საკითხზე მაინც ვკითხავთ სხვა თემაზე ვსაუბრობთ მაგრამ ფაქტობრივად ისე დაასრულეთ საკრებულოს მუშაობა
თქვენ საკრებულოს წევრი ხართ ოპოზიციიდან და მიუხედავად რაღაც მცდელობებისა, არასდროს არ გამართეთ მაგალითად ღია კარის სხდომა, სადაც მოქალაქეები მოვიდოდნენ და მიეცემოდათ საშუალება, რომ გაეჟღერებინათ თავისი მოსაზრებები, მოთხოვნები. არ ვერ მიაღწიეთ იმას, რომ საკითხები შემოსულიყო ისეთ დროს, როცა ეს თქვენ გჭირდებოდათ, რომ შეგესწავლათ საკმაოდ მოცულობითი დოკუმენტები. როგორი მუშავა, შეაფასეთ როგორი მუშავა? აგიტო ანუ ბოლო პერიოდში არ ხედავთ საერთოდ რაღაც დავდივართ საკითხებზე, იმიტომ რეალურად ვერაფერს ვერ წყვეტით ჩვენი პრაგმატიკაც რეალურად რამდენი ადამიანი ჭირდებოდათ, რომ რაღაც საკითხი გაიგარათ და ეს საკითხი მათ ერთია გამოსული. ჩვენ ორჟეთქვაში ვიხებთ, რომ რაღაც დოზით მაინც შეგვეშალა რაღაცები გამოგებია ისე როგორც მოსახლეობას და მოქალაქეებს და არა მათ. რაღაც დონეზე ანუ მცირედ ძალიან შეიძლება 2-3% შევძელით, მაგრამ რა თქმა უნდა ეს პრობლემა რჩება. ქალაქისთვისაც ხალხი შემოგონა თავისთავად და ვითარდება მაგაშიც შეიძლება ანუ პრომეტი უნდა გომშოვა, პრომეტი უნდა უკეთებინა, მაგრამ რეალურად ამის რესურსი და ძალა ჩვენ არ შევწყვეტთ, რომ რაღაცა შეგვეცვალა და ისე გამოგეთებინა, როგორც მოსახლეობას უნდა. ჩვენ მქონდა ურთიერთობა უშუალოდ მოსახლეობასთან, მათთან ერთად ვწყვეტით რაღაცებს. მე პირადად რამდენიმე მოქალაქეს დავხმარებულ იქ საკითხებში, მაგრამ ეს ყველაფერი ანუ თქმა უნდა ეხა მასშტაბურ რაღაცებს ჩვენ ვწყვეტით და ვერ მაგალითად. მადლობა. ვცდილობდით მაინც რომ გავუკეთებინა და აი ბათუმელებს ხო კიდე ერთხელ ხოდში თუ ისე შევძელით ამ დღესდღეობაში რაც მათ უნდათ და რაც ხო, არა, მე უფრო მინდოდა რომ შეგეფასებინათ, რატომ ვერ ხერხდებოდა ეს კოლეგები. რეალურად ის 18 და 19 ადამიანი ვინც წვეთდა და ხელის ამწევები იყვნენ არ წამოვიდნენ არასდროს არ მოდიოდნენ რამდენიმე აი ჩვენ პირობითად აგეულებით მაგალითისთვის გეტყვით რომ ბიუჯეტის დამტკიცების დროსაც ჩვენი შვილებსაც კი არ იხარებინებდნენ და შემდეგ მეორე და მესამე წელს ჩვენი შენიშვნები რაც იყო აი ერთი წლით ადრე და შემდეგ შემოგვქონდათ ის და ბიუჯეტში არ მოსვამდნენ შემდეგ და თქონდა რომ შემდეგ მათი გაკეთებული იყო და გავსი პრობლემები იყო მაგრამ ის 18 და 19 ადამიანი ხელის ამწევი ბიჭები ყავდათ და მხოლოდ ისინი წვეთდნენ აქ ყველაფერი და რეალურად 18 ადამიანიც არ წვეთდა ჩვენ კარგად ვიცით ვინ წვეთდა როგორ წვეთს ძირითადად სხვადასხვა საკითხი. კი ბატონო, მადლობა დიდი. ბათუმის საკრებულოს წევრი ოპოზიციიდან საუბრობდა ჩვენს ლაივში. ბოდიშ გიხდით, თქვენ მინდა გთხოვოთ ახლა რომ ჩაგვერთოთ ბათუმელების ლაივში. მიუხედავად იმისა, რომ პროტესტი გრძელდება და დღეს არის მე-300 დღე, მთავრობა არ იმჩნევს და აცხადებს, რომ მალე დამთავრდებით, შეიძლება ასე ვთქვათ, ნარატივი არის იგივე. როგორ ფიქრობთ, რა შეიცვლება და როგორ უნდა შეიცვალოს? რა არის იცით ზოგადად ჩვენ რასაც ვხედავთ ბოლო რამოდენიმე დღეში მთავრობა როდესაც იწყებს საკუთარი მინისტრების დაპატიმრებას, საკუთარი პრემიერ-მინისტრების დაპატიმრებას, მაღალჩინოსნების დაპატიმრებას, ხო? ეს უკვე არის ნიშანი იმისა, რომ სისტემა იწყებს გვევას. რომ რეალურად ეს პროტესტი, რომელიც უკვე 300 დღეა მიმდინარეობს საქართველოში, შედეგიანია. ჩვენი ეს ხმა, მიუხედავად იმისა, რომ მთავრობა მას არ იხსენებს, ზემოქმედებას ახდენს ამ მთავრობას, მათ გადაწყვეტილებაზე და იმაზე, რომ ძალიან ბევრი მათი ყოფილი მაღალჩინოსანი უკვე თავად არის ასე ვთქვათ, დასაჟეთა სკამზე. მე აქვე არ შემიძლია უბრალოდ ავთქვა, ყოველ ინტერვიუში როდესაც ვაძლევ, აუცილებლად ვიხსენებ პოლიტპატიმრებს, რომლებიც ახლა ციხეში არიან, რა თქმა უნდა, კაპოტო ძიამაგურებს, რომელიც სიმბოლოა ჩვენი ბრძოლის, თავისუფალი სიტყვის, ზოგადად თავისუფლების და დემოკრატიის ამ ქვეყანაში და ყოველთვის ვცდილობ, რომ მათ მიმართო და უთქვა, რომ არასოდეს არ შეგეშინდეთ, ვიცი რომ არ გეშინიათ, ვიცი რომ მაგრად ხართ, იმიტომ რომ ჩვენ აქ გავართ მათ შორის თქვენთვის და იმისათვის რომ თქვენ იყო თავისუფლებაზე და ჩვენთან ერთად. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ეს ბრძოლა, როდესაც 4 ოქტომბერს ჩვენ ყველანი წავალთ თბილისში და იქაც დავაფიქსირებთ მკაფიოდ ჩვენს ხმას
რომ ჩვენ არა ვართ არათუ მოწინააღმდეგეები ამ მთავრობის, ჩვენ ვართ რეალურად ქართველი პატრიოტები, რომელსაც სურს ჩვენი ქვეყანა იყოს ევროპული ოჯახის წევრი, სურს რომ ის იყოს განვითარებული, ჩვენ ყველანი ერთად აუცილებლად ვიტყვით ჩვენ საქმეს და რეალურად აი ეს რაღაცა პატარ-პატარა მაგალითები, რასაც ჩვენ ვხედავთ, ხო? ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ჩვენი აი აქ გომა და ბრძოლა არის შედეგიანი. მე ძალიან ბევრი რამე მესმოდა. აი ერთ საკითხს ეკითხავთ მაშინ. თქვენ თქვით, რომ შიდა რღვევა არის დაწყებული, რადგან აკავებენ ოცნების წევრებს, მაღალჩინოსნებს ან ყოფილებს. ოცნება აცხადებს ამის პარალელურად, რომ აი ნახეთ კორუფციას ვებრძვი. რას ეტყვით ჩვენს მაყურებელს? კორუფციასთან ბრძოლა არის ეს თუ შიდა რღვევა? რეალურად მაყურებელმა ძალიან კარგად იცის, რომ საქართველოში კორუფცია ყვავის და თითოეულ ადამიანს, არა მარტო ვინც პოლიტიკურად აქტიურია და ვინც ჩართულია ამ თემებში, ხო? და მათ შორის თქვენ ჟურნალისტებმა, ბათუმელებმა და ბევრმა სხვა მედია საშუალებამ არაერთი სიუჟეტი გააკეთეთ იმ კორუმპირებულ მაღალჩინოსნებზე, რომლებიც არის თუნდაც აჭარაში და საქართველოში, ხო? ჩვენ ვხედავთ, რომ შერჩევითად ხდება მათი დაკავება. რეალური კორუფციასთან ბრძოლა არის, როდესაც ჩვენ ყველა კორუმპირებულ თანამდებობის პირს კონკრეტულ პასუხს ხო, მაგრამ ჩვენ ამას ვერ ხედავთ, ხო? ჩვენ ვხედავთ რაღაცა კონკრეტულად შერჩევით სამართალს, რაც რეალურად ქართული ოცნებისთვის დამახასიათებელია, მაგრამ ის რომ დღეს ისინი საკუთარ პარტიის წევრებზე არიან გადასული, ის რაც თორნიკელის ჯვარზე დაემართა, ხო? ეს არის რეალური მტკიცება იმისა, რომ ისინი კორუფციას კი არ ებრძვიან, ისინი რეალურად უკვე ხდებიან იმას, რომ მათ კონკრეტული ფინანსური სარგებლის რაღაცა გატანა უნდა საქართველოსთან და აი ამ ფულის აკუმულირებას არის გადაყოლილი მთელი ქართული ოცნება და მთელი ეს ბრძოლა, რასაც ისინი აწარმოებენ დღეს, ეს რეალურად არის ბრძოლა აი ამ ფულის შენარჩუნებისთვის. ბათუმი პატარა ქალაქია და ჩვენ ვინც აქ დავართ, ხო, მათ შორის ვიცნობ ქართული ოცნების წევრებსაც, მათ ოჯახის წევრებს, ვთქვათ, რაღაც სერიოზული ბიზნესის წარმომადგენლებს და ვიცით რა საუბრები მიმდინარეობს ქართულ ოცნებაში. ვიცით ისინი რას აკეთებენ, ვიცით როგორ ფიქრობენ და ისიც ვიცით რომ დღეს აი მაგალითად აჭარაში ძალიან უჭირთ ამომრჩევლის შეგროვება, ძალიან უჭირთ დამკვირვებლების შეგროვება. თუმცა ფესტივალგან დაგანაზე ხალხი ყავს. ხო, აი ფესტივალზე მაგალითად ხო, რომელსაც ისინი აკეთებენ. ჩვენ ხო ვიცით რომ რამდენი ფულია დახარჯული ამ ფესტივალზე, მათ შორის ბათუმელებმა გააკეთა ძალიან რა ჰონორარები გაიცემა. სადაც იყო ჩამოთვლილი კონკრეტულად ის ადამიანები, ვისაც ფულს უხდიან და რამდენს უხდიან ამ ადამიანებს, ხო? და თქვენ ხედავთ, ხო, უმეტესობა არის უცხოელი, საერთოდ არ არის ქართველი და ვინც ქართველი არის, ძალით მიყვანილი. იმიტომ რომ რეალურად დღეს საქართველოს მოსახლეობას ფესტივალის დრო არ აქვს. ფესტივალის ხალისი არ აქვს, იმიტომ რომ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ცხოვრობს სიღარიბის ქვეშ. მათ არ აქვს აი ელემენტარული ფინანსური შესაძლებლობა, რომ საკუთარი შვილები გამოყვებონ, საკუთარი ოჯახები გამოყვებონ და აი ეს ფარსი, რასაც ახლა ისინი ცდილობენ და დაგვიხატონ, რომ რეალურად ყველაფერი კარგადაა ქვეყანაში, აი ფესტივალები იმართება, ხო? აი ნებისმიერ ქართული ოცნების წარმომადგენელს მინდა შევთავაზო, გავიდეთ ერთად, ჩავიაროთ ახლა ფესტივალზე, რამდენი არის ქართველი და რამდენი არის ტურისტი. და აი იმ ქართველებს შორის რამდენი არის მათი კონკრეტული ამომრჩეველი, კომისიის წევრი, დამკვირვებელი, უბნის ესე ვთქვათ კოორდინატორი თუ სხვა. ეს არის ყველაფერი მაგალითი იმისა, რომ რეალურად ქართული ოცნება მარცხდება. მათ ეს ძალიან კარგად იციან. ჩვენ ვიცით აი არის ინფორმაცია, რომ ძალიან ბევრი ბიზნესი საქართველოში, რომელიც ქართულ ოცნებასთან იყო ასოცირებული, ყიდის თავის ბიზნესს და ფინანსური სახსრები გადააქვს საზღვარგარეთ. აი რატო? იმიტომ რომ მათ იციან რეალურად, რომ ქართული ოცნება ეს არის მილევადი პროექტი, რომ ქართული ოცნება საქართველოში ხელისუფლებას ვერ შეინარჩუნებს, რომ ზია ამაღლობელი, რომელიც ეხლა ციხეშია, რომელიც გახდა სიმბოლო ამ ბრძოლის, რომ ის პოლიტპატიმრები, მათი ოჯახის წევრები, მათი სიმართლე აუცილებლად გაიმარჯვებს. ეს მათ იციან. აი ამიტომ გადააქვს ბიზნესები. რეალურად აი ბოლო რამოდენიმე თვეში ხო 100.000 მილიონი გაედინება საქართველოსთან, სწორედ იმ ბიზნესიდან გამომდინარე, რომელიც იხურება საქართველოში და თავისი ოფისები გადააქვს ზოგს დუბაიში, ზოგს გერმანიაში, ზოგს თქვათ ამერიკაში, რაღაცა აზიის ქვეყნებში, იმიტომ რომ ისინი ხვდებიან, რომ საქართველოში მათი დრო დასრულებულია. მათ ძალიან კარგად იციან და რეალურად ბიზნესი ეს არის ყველაზე მარტივი მაგალითი ისა, როგორ იცვლება დროება და ხელისუფლება. როდესაც ბიზნესი გადის ქვეყნიდან,
ხელისუფლებასთან ასოცირებული ბიზნესი. ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება წყალია შემდგარი და მათ იციან, რომ ეს ხელისუფლება გაჩერდება. ამიტომ ჩვენი ბრძოლა, ჩვენი ერთადობა 300 დღეა ჩვენ ყოველდღე აქ ვართ, ყოველ დღე და ვაპროტესტებთ წვიმაში, კარში, ხოლში, გავაქვს ჩვენი ქვეყნისთვის. აი ამ ბრძოლამ გაკეთა ქართული ოცნება. რუსთაველმა ბათუმში ჩვენმა თავისუფლების მოედანმა და აი ამ ბრძოლამ, რომელსაც აქ ვარ წარმოებული. აი ამან გაკეთა ქართული ოცნება და ჩვენ ყველა ვალდებული ვართ, რომ ეს ბრძოლა ბოლომდე მივიყვანოთ, ამიტომ 4-ში ველოდებით ყველა სხვა აქცია, რომელიც დაიგეგმება, ველოდებით საქართველოს მოსახლეობას და ჩვენი ვალია აი პოლიტიკურების წინაშე. საველოდებით თბილისში თუ აქაც რუსთაველზე რა თქმა უნდა, ველოდებით 4-ში თუ რაიმე სხვა თარიღი დაიგეგმება ბათუმში თუ თბილისში თუ სხვა ქალაქებში, ყოველთვის ველოდებით მოსახლეობას და მინდა ვიმართო მათ, რომ ჩვენი ვალია, რომ პოლიტიკურები დავიცნოთ ჩიქიდან. ეს არ არის რაღაც აი ზერევეთ ნათქვამი, ეს მართლა ჩვენი ვალია, ჩვენი მოვალეობაა, რომ ეს ადამიანები გამოვიყვანოთ ციხიდან, იმიტომ რომ ისინი უკანონოდ წედან ციხეში. ამიტომ 4-ში გელოდებით რუსთაველზე, სხვა თარიღებზე გელოდებით ბათუმში და თბილისში და აი ამ ჩვენი ბრძოლა უკვე ვხედავთ, რომ შედეგი აქვს და ჩვენ აუცილებლად გამარჯვებამდე მივდივართ ბოლომდე. შევახსენოთ მაყურებელს თქვენი სახელით. მადლობა. ჩვენ ისევ ვაგრძელებთ ჩვენს ლაივს ბათუმში საკონსტიტუციო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიიდან. აქ რჩებიან აქციების მონაწილეები, აგრძელებენ საპროტესტო აქციას და მე ისევ შევეცდები, რომ რამდენიმე მათგანს ისევ გავესაუბრო. შოთა, მინდა გთხოვო ბათუმელების ლაივში. შენ მინდა გკითხო ზუსტად იმ საკითხზე, რა თემებზეც გაქვს ბევრი ნამუშევარი ამ ქალაქში. მიუხედავად იმისა, რომ ეს ქალაქი ბოლო პერიოდში ძალიან მწვავედ აყენებს დღის წესრიგში ინფრასტრუქტურის საკითხებს და ძალიან ბევრი კომენტარი იწერება. ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებულ საკითხებს ძალიან ბევრი მწვავე კომენტარი იწერება ჩვენს გვერდზეც. ჩამოვიდა ოცნების პრემიერი და ორბის პროექტის დიდი ბანერის უკან თქვა, რომ აი ეს არის სამშენებლობა და ორბის კონტრიბუციაზე ილაპარაკა ქალაქში და ასე შემდეგ. რას ნიშნავს ეს, როცა ერთი მხრივ თითქოს ამომრჩეველთან მიდის ოცნება, ელაპარაკება რატომ უნდა აირჩიოს ის და მეორე მხრივ საერთოდ არ ხედავენ იმას, რასაც მწვავედ აყენებს მოქალაქე დღის წესრიგში. პირველ რიგში ის რომ სისტემა მივიღეთ ასეთი, ალბათ საქართველოსთვის ნამდვილად პირველი და დღემდე გამოუცდელი ამ მრავალ გამონაცადი ერისთვის და მსოფლიოშიც ალბათ უნიკალური, რომ აბსოლუტურად ფუნქცია არის დაფუძნებული ყველანაირი სისტემა, უწყებები, ამ უწყებებს შორის და ადამიანებს შორის ურთიერთობა. შესაბამისად ის რომ რაღაც ეკოლოგიური, ინფრასტრუქტურული, კულტურული მემკვიდრეობითი პრობლემა არის ქალაქში, სადია რომ არავის არ აინტერესებს ხელისუფლების გულისხმობა. იმიტომ რომ ამით შეიძლება სარგებელი მიიღოს. შეიძლება რა ძალიან ბევრი მიუღიათ და დიდი იმედია აქვს რომ კიდევ ბევრს მიიღებენ. სხვა არანაირი გამოსადეს ის რომ ჩვენ საზოგადოება, ადამიანები, ხალხი ყველაფერს ვიტანთ. რა არ ვიქნეს, რა შეურაცხყოფა არ მოგვაყენეს, რა ეკონომიური, პოლიტიკური ყველანაირი კრიზისი არის ქვეყანაში და კიდე რაღაც მაინც თავისას უწევენ. ანუ ეს ხალხი, ანუ მე გულისხმობ ხალხის კრიტიკულ მასას, რომელიც ამ ყველაფერს მაინც ხლაბავს. მე ვერ ვიცი რომ ეს პროცესის გათვლა არის, იმიტომ რომ ეჩვენება დიდად რაიმეს გათვლა შეიძლება, მაგრამ შეუძლიათ მავნებლობა. შესაბამისად ახალი მავნებლობის წინაშე ვდავართ. ახალი არაკო მავნებლობის დანაშაულში, იმიტომ რომ ის ადგილი არის ისტორიულ-კულტურული ზონა, ხელისუფლებისავე მიღებული დოკუმენტით არაერთი თან და იქ შენობილობა დაუშვებელია. არა მარტო კულტურული თვალსაზრისით, ისტორიულ-კულტურული ზონაში უნდა აშენდეს შენობა, რაც ისტორიულ-კულტურულად ჩამოყალიბებული არის ქალაქში. ეს არის ორი საფრთხე, ხა სამი ჯანდაბასი. თან კიდე რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ეკოლოგიური სერიოზული საფრთხე. არა თუ საფრთხე უკვე ვართ ამ ეკოლოგიურ პრობლემებში. კონკრეტული მაგალითი არის ამისი ჩვენი ტბა, იური ტბა, რომელიც არსებობს ამ სამყაროს დასაბამიდან და დღეს არის ძალიან ძიმე მდგომარეობაში.
იმიტომ რომ იქ წყლის დონემ დაიწია, შაქმარის შემცველობა დაიწია, სიცოცხლე გაქრა, დაჭაობდა და ასე შემდეგ და არც არის რაიმე მოლოდინი, რომ ის თავისი გაკეთით შობილდეს. პირიქით, რამდენადაც დიდი ეჭვი არსებობს ამასთან დაკავშირებით და არც უსაფუძვლო, რადგან ის იკვებება გრუნტის წყლებით და ეს გრუნტის წყლების შემომავალი წყლები არის გადაკეტილი ამ მშენებლობებით, შესაბამისად გადაკეტილი არის ზღვასა და ტბას შორის შემომავალი სავარაუდო ბოდიშვილი რომ გეოლოგიაზე ლაპარაკობ არაპროფესიონალი კაცი, მაგრამ სავარაუდოდ ეს არის საბოლოო ჩაკეტვა ამ ტბის და ნახეთ ხო ამ წყალდიდობაზე რა მოხდა რეალურად ნაწანი კი არა ელემენტარულად ტალახი მოაქვს უკვე ზღვას ჭოროხზე რა ემეცდება და მოკლედ ყველა მხარეს არის ეს პრობლემები აი ყველა სფეროში აი ისევე როგორც კულტურულ და ურბანულ ანუ ფაქტობრივად ეს რომ ჩვენ ზრუნავთ რაღაცას ვაგვარებთ პროექტებს ვახორციელებთ ფაქტობრივად არანაირი მნიშვნელობა ამას არ აქვს თუნდაც რაიმე ინფრასტრუქტურული როგორც მათ უყვართ ინფრასტრუქტურული პროექტები განახორციელონ როგორც მათ უყვართ განახორციელონ მე რომ შეიძლება თვითონ მათივე გაკეთებული დაანგრიონ იმიტომ რომ ჯერი გააკეთონ ფული მე გააკეთონ ორივეში და ამ ფულის კეთება კიდე რამხელა არის ქართული ოცნებისთვის და ქართული ოცნების წევრებისთვის ვიცით რომ ადამიანებს ერთმანეთს რავითაც პილოტიც კი იმედებენ და დაუდასტურებელი ცნობებით ერთმანეთს იმხელა ფულს თხოვენ რომ არის ადამიანები სიკვდილის ამჯობინებენ და მინდა უთხრა იმ ყველა ერთი მინდა ყველა ჯანმრთელობა და სიცოცხლე უსურო იმიტომ რომ სასამართლოში და აგორბაცი და ვიცი მე იმ ადამიანს და იმ ადამიანებს ვინც ამ საფრთხის წინაშე დგას არ ამგონი რომ საკუთარი დედა ისე გულშემატკივრობდეს მის გადარჩენას როგორც მე გულშემატკივრობ იმიტომ რომ რეალურად იმან კანონის წინაშე უნდა აგოს პასუხი და არა რაღაც სხვა ველური მეთოდები და ასევე ის მინდა უთხრა თუ იქ ვიღაცებისთვის აქვს ფული მისატანი ისიც გაითვალისწინოს რომ აუცილებლად იქნება კიდე ბიუჯეტისთვის მისატანი და ამისთვისაც თადარიგი დაიჭირა მადლობა შოთა გუჯაბიძე საუბრობდა ჩვენს ლაივში მე შევეცდები რომ ისევ ჩავრთო აქციის რამდენიმე მონაწილე საგვერტვები არა მადლობა უარი გვითხრეს ამჯერად გავაგრძელებთ ჩვენს ლაივს და შევეცდები რომ ისევ გავესაუბრო აქციების ბათუმის საპროტესტო აქციების მონაწილეებს მივცეთ მას საშუალება რომ ვიტყვრათ რამდენიმე სიტყვით როგორია დღეს მათი შემართება ბატონო დავით, საგვერტვებით ერთი-ორი სიტყვით ბათუმელების ლაივში თუ შეიძლება. მადლობა. ისმენ. პირველში გამარჯობა ჩემოცაბო. გამარჯობა, ბატონო დავით, მინდა გთხოვოთ რომ შეგვიფასოთ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით განვითარებული მოვლენები. ერთი მხრივ ოცნება ამბობს რომ ვებძვი კორუფციას, ვემზადები არჩევნებისთვის და თქვენ მალე მილევად რეჟიმში ხართ და ეს პროტესტი მილევად რეჟიმშია და მალე დაგამთავრებთ, ასეთია ოცნების რიტორიკა. როგორ ფიქრობთ, როგორ განვითარდება მოვლენები? მოვლენები განვითარდება ისე როგორც უნდა განვითარდეს, ეს ერთი. მეორე, ადამიანს როგორ რიტორიკაც არ უნდა კონდეს დღევანდელ ხელისუფლებას. ფაქტის წინაშე ვარ და ფაქტი არის ის, რომ ასლანი წავიდა, ედუარდი წავიდა, მიშა წავიდა, ესენი წავიდა. და უახლოეს პერიოდში. რაც შეეხება აი თქვენს დასმულ კითხვას, რომ აი ისმის ხმები შემოგვდის, არის იმჩნევს ხელისუფალი აჯარის არალეგიტიმური მთავრობა, რომ პროტესტი საქართველოში არალეგიტიმური მთავრობა ყავს, მაგრამ თიანობაში აქ საუბარი რაზეა? თუ ასეთი კორუფცია ყავოდა. თუ ამხელა ნარკომანია იყო ქვეყანაში რამოდენიმე თვის უკან, შეიძლება ერთი წლის უკან. და როდესაც ამ ხალხს პროტესტი ჰქონდა და გამოდიოდა და ქუჩაში აპროტესტობდა ყველაფერს, მაშინაც ხო ყველაფერი კარგად იყო. მაშინდელი მინისტრებიც ხო ძალიან მაგრები იყვნენ რა. თურმე მაგრები კი არა, კორუფციაში ჩაფულები ყოფილარი. ეს ქართული ანდაზაა ასეთი, ხო? წყალწაღებულიო ხალხს ეკიდებოდა. აი იმ სიტუაციაშია დღევანდელი ხელისუფლება და მე ნამდვილად განწყობილი ვარ.
იმედით რომ უახლოეს პერიოდში ჩვენ აუცილებლად ვიზეიმებთ ახალ ხელისუფლების მოსვლას ქვეყანაში. და ეს გარდაუვალი, ეს მოხდება. მაგრამ რამდენად შევძლებთ შემდეგ შევინარჩუნოთ ეს ახალი ტალღა, ეს უკვე ჩვენზე იქნება დამოკიდებული, რომ ისევ ეს ხალხი არ მოდარჩეს ხელისუფლებაში. თქვენ რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს, რომ აუცილებლად შეიძლება? ჩემი და შენი ტოლი, ჩემოცაგო ხო აღარ აგდია ქალაქ ბათუმში. არც ერთი აქცია უჩვენოდ არ ტარდება. 90-დან მოყოლებული. ასე რომ გამოცდილება დიდი გვაქვს. იმის არ იყოს, ხო იცი? ქართული ფილმი როა, რომელია რევოლუცია მოდისო იმას ხურს რომ გესმით უკვე, ხო? ხო, უკვე ვიცი, ხო ეს ყველაფერი გავლილიყო. მადლობა, დავით როგაფიძე საუბრობდა ბათუმელების ლაივში. შევეცდები რომ კიდევ რამდენიმე მონაწილეს გავესაუბრო ბათუმის აქციების. როგორც ხედავთ, საპროტესტო აქცია გრძელდება და მოქალაქეები რჩებიან ისევ ბათუმში საკონსტიტუციო სასამართლოსთან. აქციის მონაწილეებს გამოფენილი აქვთ იმ მოქალაქეების ფოტოები, რომლებიც თბილისში დაშავდნენ საპროტესტო აქციების დროს და მათგან უმეტესობა გახდა პოლიციელების მხრიდან ძალადობის მსხვერპლი. ჩვენ ჩავწერეთ ეს მოქალაქეები, მათ დეტალურად უამბეს ბათუმელებს თუ როგორ იძალადეს მათზე პოლიციელებმა ბევრ მათგანზე მას შემდეგ, როცა ისინი გადაიყვანეს სპეციალურ მანქანებში. როგორც ხედავთ, ბათუმში საკონსტიტუციო სასამართლოსთან საპროტესტო აქცია გრძელდება. როგორ ვითარდება ქვეყანაში მოვლენების სხვა მხრივ, შეგიძლიათ გაეცნოთ ინფორმაციას ბათუმელებზე, ბათუმელები ჯიზე და ნეტგაზეთი ჯიზე. მე ამ ამბით დაგემშვიდობებით, დასასრულს შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ ელენე ხოშტარიას წერილი გავრცელდა. ელენე ხოშტარიამ გამოაგზავნა წერილი საბატუმროდან, ამ წერილსაც დეტალურად თქვენ გაეცნობით ბათუმელები ჯიზე. მადლობა რომ გვიყურეთ.